Hi guys. მეგობრებო, ჩვენ მივდივართ ეხლა აეროპორტში, ჯერ მიუნხენში რაღაც საქმეებზე და ჩემი ლუქი არის ესეთი ყვავილი. ეს ჩანთა, როგორც მარტო ჩანთა არ არის. ხო, მოაქვს არ ვიცი როგორ უნდა წავიღო, იმიტომ იმედია, ანუ აეროპორტში ამით გადამიშვებ. ბავშვებო, პასპორტი ხომ გაქვთ ყველას? ნატას ლუქი არის ეს. მარიამის ლუქი არის საკმაოდ ლამაზი, მოკრძალებული. მარიას ლუქი. შედავზრიალდი. პასპორტი ნახე ნათო. პასპორტი ნანახი მაქვს. უეჭველი? ყველა ასე მაფრთხილებს. კი, ნანახი მაქვს. Don't look at it too closely. One is bigger than the other. As I was doing it, I finished one, I'm like, yeah, and then I looked at them next to each other, and okay, one is like twice as big as the other one. I don't know how teenage girls do this. What is exactly broken in this car? The door there. When the driver parked here, he hit one of these metal things. So if you look at the door on the outside, it's got big gashes through it. შეიძლება გადავართო. მეგობრებო, ჩემ ცრემლიან თვალებს ხშირად ვერ ნახავთ. მინდა რომ ეს პროცესი დაფიქსირდეს. ამ მანათებიც ბარდება, მეგობრებო. უგზავნის ჩვენს თავებს. უგზავნი პირად ნივთებს და ტანსაცმელს და რა მაგარ ადგილას მოვდით და რა კომფორტულად ვგზავრობთ მეგობრებო. სულ არ ვსიალდები. ეს ჩვენი ჩანთები ნატა ძალიან კომფორტულად ჩაჯდა. ჩვენ ვერც გავდივართ. მარიამი ტუალეტშია. რიგში ვდგავართ ხალხი. ინვალიდების ტუალეტია. მეგობრებო, მოვედით. მე დიდი დღე აეროპორტი. მოკლედ ყველაფერს გავივლით და ჩაგერთვებით. რა შეიცვალა? ეხლა მიჩნდ მე რომ გამაჩნევ. მიჩნდ. ხალხი მგონი ამოწმებენ ბარგს. მეგობრებო, ამოვედით. ნატაზის ჩემთან ახლოს ყველა წინ. შეიძლება შეგაცვალო. კი უნდა მეშველა, მე ჯერ ერთი გასასვლელი. მეგობრებო, საბერძნეთის მიწაზე ფეხი დავადგი. რა კარგად წილა. არაფერი არ მესმის. ორივე ყურით დავყრუპე. ეხლა გამოვედით და ტაქსს ვეძებთ. მარია ესაუბრება ტაქსის მძღოლს, რამდენად წაგვიყვანს. 80 საათზე დავითანხმეთ მძღოლები. წავიდეთ მეგობრებო სასტუმროში. დავიმაწყე. პირველ რეაქციას ვიღებ. სუნი არ მოვწოდე. შუქი არ არის. არა და იმას თუ იზოლ. ო შუქი ხო იმენა არც ერთ სასტუმროში არ გაგვიმართლა. გაიცა რას ქვია შუქი არ არის. აქ რაღაც უნდა ჩადო. მგონი. ხო. იცი რა, იმ ხშირი ცხოვრების დროს დაბადებული. მე ხალხო ძალიან მომწონს მგონი. კაი. ტუალეტი რომელიც არ მქონდა ნანახი. ხო. მე ჩართო სახურეთ ბალკონის კარებია თორე ისე არ იმუშავებს. კუღები არიან ნეტა. 10-დან 10. გოგო, ჩემი აზრით ღირს 20 ევროს გადართვა და ბარემ შაკირას შოლღანცი გეყიდა. ა ბოჭკებს ვიყიდი ბარემ. ზღვაში შესასვლელი. პოტასი და შლაპანცი იყო, იცი რა? უი, 10 ევროში პოტასი მოგდის და ბარემ. მე გიში ვიცი კაცის რა არის? მე რა უცნაურია. ხო დაიყო ხალხო. ეს მაგარი ხარისხი იქნება. 1 ევრო. ვიპოვეთ მეგობრებო 5 ევროს. ეს ბარემ ლამაზია რა. მე ვფიქრობ, თუ ხარჯია ხარჯი იმას და ევროია სა რა ღირს? 10 ევრო. გადავრჩით. იქ რა ხდება? მეგობრებო, ჩვენ მოვედით ესეთ ადგილას, რაც შეგვხვდა, გირო ქვია. და 2 ევრო ეღირება რა, ჩვეულებრივ. მოკლედ, გიროს გავსინჯავთ და გაგებინებთ. როგორ მოგვეწონება. პატარა სიტყვი. კმაყოფილი ხარ შენ ძენით? ამას ვერ გეტყვით მეგობრებო. ეგეც არის. მანიაკი არა? მეგობრებო, ჩვენი გირო არის. მე არ მშოვდა, მაგრამ ეს ძალიან მომეწონა. გიროების მასტერი არ აღიქვამს მთლად ავთენტურად ციტირებ. პიტა უკეთესი უნდა ყოფილიყო. მგონი მოწონთ გოგოებსაც. მე ეს მეგობრებო. გირო გირო. გირო გირო, რეკომენდაცია. რეკომენდაცია. პომეს რო ვჭამთ, იმენა საყვარელი საჭმელი. უნდა გაჩვენოთ ბალკონი. მერვე სართული? ბოლო. დაბლა არ ჩაგივარდი. ესე ამ მილიდან არ გადმოირეცხოს ის წყალი. ეგ ამ დროს იქ ეცემა. აი აქ კაი სკუჩნი ადგილია. ვაიმე, გეფიცები ერთი ნაბიჯი და უკვე იქ ვარ ზღვის სახლში. აუცილებლად რას არის? არ ვარ იმ ფორმაში რომ მე დამინახოს. ვინ ეს ორმაგი კარი. მე. ნატა სუხ. ნატა სუხიტა. ნიკნეიმი მარიანა. მარიანას შენ უფრო ხარ. სემ მე მგონი აქ შენ უფრო ხარ მარიანა. მეგობრებო, ეს არის ჩვენი პირველი დღე ჰალკიდიკიზე. So excited. ეს არ არის სუპერმარკეტი, არა? ვეძებთ მარკეტს? არა. ჩამოვიარეთ. აა. მარიამ, როგორ მოგეწონა ზღვა? თეზები? აი, ინდივიდები არის. მარია და ნატა ცურავენ. მეგობრებო, ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს შეზლონგებზე ვართ. და ეხლა მოვიდებით ბიჭი და 40 ევრო ღირსო. და მივიდივართ. ნერო. წყალი არის. წყალი მაშინ არაფერი. ო, όχι, ნერო ეძებთ. Για μένα მეგობრებო, მარიას მოგასმენთ მარიას გრინკ. Ναι, αυτό. Ευχαριστώ πολύ. მოკლედ ეხლა მოვიდით რესტორანში, უნდა ვჭამოთ. ნატა ჭამს. სამარცხვინოდ ვარდისფერი ვარ. მაგას ვარდისფერი არ. ანუ წითელი იყო, წითელი სხვა წამის. კი, აი წითელი ჩემ Greek salad და მეორეს რა ქვია დამაწყდა კიდე ხორცს. ხორცს რა ქვია? მოდი, მაგ ცოტა გადასუვლაკი. სუვლაკი. καλημέρα. იქ სხვა მეც სუვლაკი რის ხორცი? ეს? მარია. για მένα. სუვლაკი რის ხორცი? კერძ რომ ვიჭეჭყავდი იღლიაში მაგ დროს. აა, ხორქი, კიდე ხორქი. ხორქის წელი მქონდა. გოგო შნიცელი გძაგ. მეგობრებო. სალათი, აჯაფსანდუ, ეს პასტა და მაიფა. მეგობრებო, ეს გვაჩუქეს. მეგობრებო, ყავა არ მინდა ცხოვრებაში უარ მომავალ უარს. ამ ვლოგში არ ჩაჯდა ძალიან ბევრი რაღაცა. ეხლა ჩვენ ვართ მაღაზიაში დილით, მე ვიყიდე ხილი ჩემთვის. ჩვენ სხვა ვერაფერს ვერ შევჭამ. და ეხლა ვარჩევთ რაღაცებს. ეს ატამი სამი დამიჯდა 2.70 ევრო და 25 ცენტი დამიჯდა ეს ბანანი, მაგრამ ისეც ძალიან პაწუკაა. ბერძნული მაღაზია თუ გაინტერესებთ. მეგობრებო, ჩვენ ვიქირავით ეს ორი შეზლონგი, იმიტომ რომ ჩრდილში ვიყავ აუცილებლად და საჭმელებით მურმე არ შეიძლება და ეს ვერ წავიკითხეთ. და ეხლა ზუსტად აქ მივირთმევთ საჭმელს და მერე შევალთ უკვე. სუფრა. ეს უგემრიელესი არის ლუკანა პიტა. არა. სხვა რაღაც ქვია. ბუღაცა. ხო. მეგობრებო, ეს არის ჩემი 7 ევრო ნახევრიანი შეზლონგი. ვანაირი ვარ, ძალიან დაღლილი ვარ. ამ უდიდესი ქოლგით, მაგრამ უკანა რიგში. წინა რიგებში 20 ევრო ღირდა. ცოტა ეკონომიურად გავთვალე. ღარიბი ვარ.. გეძებდით. შენი კერძი რო ეს გვეგონა, იცი? რა მეთქი ეს მარიასი? მეგობრებო, ეს არის ფეტა იმით, რა ქვია, ამ რაღაც მოყრილი რაღაცებით დამაწესახე და ხო სეზამით და ჰანით. ეს მარიამის რაღაცა არა ბერძნული სალატი. და ეხლა ველოდებით ჩემს და მარიას საჭმელს. ეწერა კვერცხა. მეგობრებო, ეს არის fried კალამარი. საკმაოდ კაია. მე მწვადის ქალი ვარ. ძალიან გამრიალია. ჯერჯერობით მარტო ძაძი ვსჯამ, იმიტომ რომ ძაძიკის ქალიც ვარ. მარიამ შენ შეაფასე. მარტივი მეგობრებო და ჯემი. მეგობრებო, მართალია აღარ გადამიღია არაფერი ვლოგი. რამოდენიმე საათია, მაგრამ ეხლა ვარ ძალიან ლამაზ ადგილას გიროს საჭმელად. ფუტკართან ერთად. ძალიან ლამაზი ზღვა. სულ მინდოდა ეს ადგილას მეჭამა. მეგობრებო, ჩემი საყვარელი ფრაპე და ჩვენ ავიღეთ მე და მარიამ ნაყინი და ბევრს აქვს უდიდესი სკუპი, ანუ ეს იყო ორი სკუპი ჩემთვის. და მე დავიწყე პანიკა, მეთქი მარია ორს მიდებს. მაგრამ თურმე ერთი ყოფილა. შენ ორი და ამ ერთი. რაღაცა. იმედი ამოვიღებ ნატა. კაი ეტევა ამას გადაგვატანიდებენ წესით. გოგო არა გადაგვატანინებენ ამას ჩაეტიავ. და ისინობენ ათაბაგოს. Your attention please. We would like to inform you that at the Thessaloniki Airport, Macedonia, flight announcements do not take place. Please consult the flight information boards. აი პას ამავე. მეგობრებო, ეხლა უნდა ჩავდგეთ ამ რიგში. ნატა ემზადება ჩანთის დასამალად. მარია ცდილობს ჩანთის სიგანეში ავიწროვოს. ეტევა. მაგრამ ნატა უფრო მეტად ცდილობს ჩანთის დამალვას. მან დათმო ატამი, ამოიღო და გადააგდო ატამი. მიყვარს შენი ლუქი. ესე ჩემი კეთილი. ჩანთაზე კიდია იღრავ. წამო აბა ორ ქენი. მაშინ რო იყავი. შექენის დროს რა ქენი? შენ როგორ გიყვარს დაჭერა? მე რო ქენი რო გადავიკურთხე კარგად. ოცმა კაცმა რო გამოხედა მერე საქართველო, ანუ მთელი ემიგრაცია ბრუნდება ქეთი ეგიზონაშვილის წინარე. კარგი, კარგი, შო, კაი. ქართველი არაფერი იკითხება. არ ჩემიც მეტი დრამატულობა. გაიხსენე. Wizz Air flight 7904 to Kutaisi is now ready for boarding. Passengers with priority are now invited to come forward for boarding. Please have your passport or ID.